ერთიან ნაციონალური მოძრაობის კასპის რაიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელი რობერტ კავთიაშვილი კასპის მაჟორიტარ დეპუტატს ირაკლი მეზრუნეშვილს ამომრჩევლისადმი გამოჩენილ უყურადღებობაში ადანაშაულებს. კავთიაშვილის თქმით, კასპში მცხოვრები მოსახლეობა მუნიციპალიტეტში არსებულ პრობლემებს მაჟორიტარი დეპუტატის იმ ბილბორდს უყვება, რომელიც ქალაქში წინა საარჩევნოდ განთავსდა, რადგან მეზრუნეშვილის საკუთარ ამომრჩევლოს არჩევნების შემდეგ აღარ უნახავს. ბრალდებას უსაფუძვლოს უწოდებს ირაკლი მეზრუნეშვილი. Miracle Mezunishuna billboard da gutavor zalia rotsa mogenatrebit kaspeleps am billboard chekhedavt da daikmaqopilebt am monatrebis shegrznebas Miracle Mezunishvili archevnebis mere arto ar qopila kaspis saertot khsenebats ar qopila mis artsert komendashi kaspis munitsipalitetze da is dapirebebi romelis man tsinas archevnot ukhvat gasa da im problemebs mogvareba romesats igi dapirda amomchevels mougvarebda საერთოდ არათუ მოუგვარა და არ დაიწყო ამაზე ფიქრი, არამედ კასპშიც აღარ ჩამოდის, რომ ეს ამომრჩევლები მივიდნენ და უშუალოდ შეახსენონ ეს პრობლემები. ეს არ შეესაბამება სიმართლეს, აბსოლუტური სიცრუეა, მაგრამ ნუ ეს მოსალოდნელი ნაციონალური მოძრაობიდან ეს უკვე დემაგოგიაც აღარ არის. მე მქონდა შეხვედრები ჩვენს მუნიციპალიტეტის მოსახლეობასთან, ვეცნობი პრობლემებს, ეხლა ამინდიც გამოვიდა და ახლა დაიწყება უკვე სოფლებში გასვლა, რათა ადგილზე მოხდეს იდენტიფიცირება იმ პრობლემების, რაც გააჩნია მოსახლეობას.